გორში ქართველი და უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით ლექცია სემინარი ჩატარდა. შეხვედრა მიზნად ისახავდა შიდა ქართლის რეგიონში ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის გასწვრივ მდებარე მოწყვლადი თემის შესაძლებლობების გაძლიერებას, ასევე საოკუპაციო ხაზთან არსებული პრობლემების იდენტიფიცირებას, ქალების და ახალგაზრდების ადგილობრივი თვითმართველობის პროცესებში აქტიური ჩართულობის ხელშეწყობას და ადგილობრივი მედიის შესაძლებლობების განვითარებას. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ადგილობრივი თვითმართველობის შესაძლებლობების გაზრდის ხელშეწყობასაც, რათა მუნიციპალიტეტის ფუნქციონირება უფრო ეფექტური გახდეს, რათა შემდგომ უზრუნველყონ გაუმჯობესებული სერვისების მიწოდება მოსახლეობისათვის. დღევანდელი პროექტი ჩატარდა სლოვაკეთის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. დღევანდელი ტრენინგის თემები იყო რეგიონში ტურისტული ბრენდების მშენებლობა, საგამოძიებო ჟურნალისტიკა და სხვადასხვა საკითხები. ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება გავუზიაროთ საქართველოს სლოვაკეთის გამოცდილება. ძალიან საინტერესო დისკუსია გამოვიდა და ველოდებით მომავალში ჩვენ შეხვედრებს. მე ვიყავი სლოვაკეთის ერთ-ერთი ქალაქის მერი. 20 წლის განმავლობაში მუშაობდი დიპლომატად. მე დღეს ვისაუბრე ადგილობრივი თვითმართველობის განვითარებაზე, რეგიონში ტურიზმის განვითარებაზე და სხვა მასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ჩვენი შეხვედრის მთავარი მიზანი იყო სწორედ სლოვაკეთის გამოცდილების გაზიარება ქართველებისთვის. ჩვენ აქ ვიმყოფებით არამარტო იმისთვის, რომ თქვენ ტრენინგი ჩაგიტაროთ, არამედ ჩვენც გავიზიაროთ თქვენი წარმატებული გამოცდილება. დღეს შეხვედრა გაიმართა ადგილობრივი მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს შორის, ესწრებოდნენ კასპის, ქარელის, ხაშურის და გორის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, ასევე მეწარმეები, რომლებიც საქმიანობას ახორციელებენ შიდა ქართლში. ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან სლოვაკეთიდან მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები პრაქტიკის და საუკეთესო პრაქტიკის გაზიარების მიზნით. დღეს საუბარი იყო მუნიციპალიტეტის მდგრადი განვითარების გეგმთან დაკავშირებით. ინფორმაციულობის მხრივ ძალიან კარგი დადებითი შედეგი მივიღეთ, ყურადღებით უსმენთ, ავანთი გამოცდილება გაგვიზიარეს, რაღაც რაღაცები შეიძლება ადამიანმა ისწავლოს და ალბათ უფრო მეტი შეიძლება ისწავლოს კიდევ და გამოყენებული ვართ დღევანდელი შეხვედრით. ჩვენ გამოვთქვით ჩვენი მოსაზრება მომავალში რა განხრით გვინდა რომ ტრენინგები ჩატარდეს, ამ ინფორმაციულობა მოვიდეს, ამ სლოვაკეთში თუ აქვთ ესეთი გამოცდილება, ზოგმა კულტურის მხრივ დაინტერესდა, ზოგმა სხვადასხვა კუთხით, მე მაგალითად მე ვენახებო მე ნობის ხრევ დავაყენე საკითხი თუ არის მაგათთან ევროპული თვალსაზრისით ბიოდინამიკასთან დაკავშირებით, რომ ბიოპროდუქციასთან დაკავშირებით ჩატარდეს მომავალში ტრენინგები. ნამდვილად ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი იყო დღევანდელი შეხვედრა. ეს იყო ვორქშოპი თითქმის ტრენინგის სტილში და მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა სლოვაკმა მეგობრებმა გაგვიზიარეს თავისი ტურიზმის კუთხით აწეული მუშაობა და ძალიან საინტერესო წარმოაჩინეს იქ არსებული ტურისტული მიმართულებების საქმიანობა.